Electromobilele au fost de pe companie, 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 au fost de pe Nordschleife ist das, nu Nürburgring, Gaiara, Schwitzutzada, Schwitzamschi, es ist Elektromobile bis istoria, es hat die Serieul Elektromobile bis Egoach Saubari, anu Rimaki, das war, Kijobe, Bibro, Darmoja, Zrebarum, das war, das Samstu, Schecknian, Kompanie, bis Erto, das Planetase, Serieul Automobile, Schuelase, Strapi, Machone, Belida, Pixira, da ist Uzdeuxit, Amitu, Pro, Strapi, Abidre, Zina, Taycan Turbo S, რომელიც ერთდროს ყველაზე სწრაფი ელექტრომობილი იყო და ასევე 20 წამით უფრო სწრაფია Tesla Model S Plaid-ზე, რომელიც ასევე ყველაზე სწრაფი ელექტრომობილი იყო. თავისი არსით ეს არის განახლებული Taycan-ი, ეგრეთ წოდებული restyling-ი, რასაც უწოდებენ, ხედავთ უფრო აგრესიულ აეროპაკეტს, ანუ წინა ტუჩი, უკანა ტუჩი და ასევე ფთასაც ხედავთ, რომელიც საკმაოდ სპორტულად გამოიყურება და ეს ისედაც ლამაზი და შთამბეჭდავი ავტომობილი კიდევ უფრო მეტად დაკუნთა, უფრო მეტად აგრესიული გახადა და მე თვითონ ვკითხავ უფრო საინტერესოდაც გამოიყურება. მართალია უშუალოდ ამ მოდელის პრეზენტაცია ჯერ არ შემდგარა, მაგრამ უკვე პრინციპში ვიცით დაახლოებით როგორ გამოიყურებოდეს იქნება ახალი Taycan-ი. Savaraudot sahelit, ვიცით რომ Turbo GT იქნება და ასევე ისიც ვიცით რომ მას ექნება დაახლოებით 1000 ცხენი ზალა, რაც დავარწმუნეთ რომ იმაზე გაცილებით უფრო მეტია, რომელიც რაც რეალურად ჭირდებათ, რადგანაც მე ეჭვება Nürburgring-ზე ვინმე გავიდეს და ახალი რეკორდის დამყარება შეეცადოს, რადგანაც ამ ტრასას ტყვილად არ უწოდებენ მწვანე ჯოჯოხეთს, ის ითვლება პლანეტის ყველაზე საშიშ და რთულ ტრასად. Მაგრამ თუ კი იქ ამტკიცებ რომ ჩემპიონი და ლიდერი ხარ, მაშინ ნამდვილად უდავოდ ასეთი ხარ.